ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში, რიგით 62 შეხვედრა მიმდინარეობს ერგნეთში. მხარეები საქართველოს მოქალაქეების უკანონოდ დაკავებების, ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე მავთულხლართების მონტაჟის პროცესზე და ახალგორის მკვიდრის დავით ბაშარულის ცხედრის სასამართლოს სამედიცინო დასკვნის შესახებ იმსჯელებენ. როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ირაკლი ბერაიამ განაცხადა, 2016 წლის იანვრის განმავლობაში ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით ოკუპირებული ტერიტორიის პერიმეტრზე სამი პირის დაკავება მოხდა. თუმცა ამ დროისთვის სამივე მათგანი გათავისუფლებულია. მისივე თქმით, ამ დრომდე ცხინვალის მილიციის წინასწარი პატიმრობის ოლატორში ირჩება ორი პირი, რომლებიც ოკუპანტებმა 2015 წლის ნოემბერსა და აპრილში დააკავეს. მათ გათავისუფლების საკითხს ქართული მხარე დღევანდელ შეხვედრაზე დააყენებს სოსური მხარის წარმომადგენლებს და ჯგუფის ხელმძღვანელს დავით სანაკოებს შეხვედრის დაწყებამდე კომენტარი არ გაუკეთებია. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენს მიერ კვლავ იქნება დასმული ჩვენი მოქალაქეების უკანონო დაკავების საკითხი, ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით. ბოლო IPRM-დან დღემდე გვაქვს უკანონო დაკავების 11 ფაქტი, აქედან 3 ფაქტს ადგილი ჰქონდა უკვე 2016 წლის იანვარში. დღეის მდგომარეობით ყველა ეს პირი არის გათავისუფლებული, თუმცა უკანონო პატიმრობაში კვლავ რჩება ორი პიროვნება. ესენი არიან 2015 წლის აპრილსა და ნოემბერში დაკავებული პირები. საუბრო თემებს ასევე განეკუთვნება ეგრეთ წოდებული საზღვრის სამრისველი ბანერების, ღობეებისა და მათულხართების უკანონო აღმართვის საკითხი, რაც უხეშად არღვევს ჩვენი მოქალაქეების უფლებებს და ზღუდავს მათ თავისუფალ გადაადგილებას. ვისაუბრებთ ტირიფონის არწყავი არხის გაწმენდით სამუშაოებზე და დღის ეს რიგში ასევე შეყვანილი ყავს საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი დავით ბაშარულის საკითხი.